საინტერესო. თემაზე უნდა ვისაუბროთ ანას. კი, საინტერესო, ჩვენ თვითონ არ ვიცით, რომ ისაა ის. აჰა, აჰა. მე და ესე მოგზა დავაკვალია. ბავი ძის პროდუქტების შესახებ და მაშინ დავიწყებ მე ჩვენი მაყურებლისთვის გაცნობა საიმ ძის პროდუქტების სასარგებლო თვისებების და გეტყვით, რომ ძე და ძის პროდუქტები ბავშთაკობის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილია. ეს არის ცილების და ენერგიის შევსების წყარო. ძველ დროში ძის მიღებას რეკომენდაციას უწევდნენ სხვადასხვა დაავადების, მაგალითად ტუბერკულიოზის, ანემიის, გასტრიტის, მუცამლის საკურნალოდაც კი. სოფლის სხვადასხვა ქვეყანაში ჩატარებულმა მრავალრიცხოვანმა კვლევამ დაადასტურა, რომ ბავშვები, რომლებიც რეგულარულად იღებენ ძის პროდუქტებს, უკეთ იზრდებიან, ნაკლებად ავადდებიან და აქვთ გონებრივი განვითარებისა და ემოციური მდგომარეობის უფრო მაღალი მაჩვენებელი. ამბობენ, რომ ძის პროდუქტები ბავშთაკობის რაციონში ყოველდღიურად უნდა იყოს შეტანილი. იმისთვის, რომ ძის პროდუქტი უკეთესად შეიწოვოს ორგანიზმმა, უმჯობესია გამოიყენოთ დამატებით კვებისას. თან ძალიან საინტერესოა ეს, რომ აი ამ დროს გაცილებით უფრო კარგად ხდება ყველა იმ სასარგებლო თვისების შეწოვა, რაც ძის პროდუქტს გააჩნია. კარგი ბატონო, გავიტყვი. ძეში შედის 120-ზე მეტი სხვადასხვა კომპონენტი, მათ შორის 20 ამინომჟავა, 60-მდე სხვადასხვა ცხიმოვანი მჟავა, 40 მინერალი, 15 ვიტამინი, 10 ფერმენტი და კიდევ ბევრი სხვა. ძეში ყველა კომპონენტი წარმოდგენილია ოპტიმალური დაბალანსებული თანაფარდობით. ფარდობით, რის შედეგადაც მას კარგად ითვისებს როგორც ბავშვი, ასევე ზრდასრულის ორგანიზმიც უკვე. ბუნებრივი აღსანიშნავია, რომ ძეში შემავალი ამინომჟავები ინტენსიურად შეიწოვება ნაწლავში. მას ორგანიზმში თითქმის მთლიანად 98%-ით აქვს შეთვისება. ძის პროდუქტებთან ერთად ბავშვის ორგანიზმი იღებს ყველაზე მეტად ვიტამინ D-ს, რაც ძალიან საჭიროა დამეთახმებით, განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში. ასევე აძლიერებს კალციუმის შეწოვას, რაც მნიშვნელოვანია ძვლოვანი სისტემის განვითარებისთვის და ჯანმრთელი კბილებისთვისაც კი, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ბავშვთა ასაკში, იმიტომ რომ როგორც მშობელმა ვიცი, რომ ძალიან ხშირად უბუჭდებათ პატარებს კბილები და ეს განსაკუთრებით უფრო მნიშვნელოვანია ასეთ დროს. კი ბატონო, და ასევე ამის გარდა ასევე გეტყვით, რომ ძე და ძის ნაწარმი არის იმ აუცილებელ ხუთი პროდუქტი შედის, რომელიც ყოველდღურად უნდა მიიღოს ბავშვმა. სხვათაშორის სამეცნიერო ჟურნალებში ნახავთ, რომ დაკვლევებშიც, რომ ასაკიან ადამიანებში ძის პროდუქტების ეს გავლენა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ერთ-ერთი ასეთი კვლევა ავსტრალიაში მელბურნის უნივერსიტეტის პროფესორებმა გამოაქვეყნეს. მათ შორის შეარჩეს ასაკოვანთა 60 დაწესებულება, რათა მათი მცხოვრებლები 2 წლის განმავლობაში უზრუნველყოთ ჩვეული მენიუთი, ან მეტი რძის, ყველის ან ასევე იოგურტის შემცველი მენიუთი. 2 წლიანი დაკვირვების შემდეგ აღმოჩნდა, რომ ადამიანებში, რომელთა მენიუც რძის პროდუქტებისგან შედგებოდა, მინიმუმამდე იყო შემცირებული ამ ადამიანებში მოტეხილობები. ე ბატონო, ამიტომ კიდევ ერთი დადებითი თვისება რძის. ანუ კარგი, ისე სხვაში ბავშვობაში მე ძით ვიწყებდი დილას და თქვენთან როგორ იყო ლიკა? შენი ბავშვობაც ასეთი ხარიყო ჭიქარძი? კაკაო ძალიან მნიშვნელოვანი იყო ნამდვილად ჩემს რაციონში და ჩემი შვილების რაციონშიც აუცილებლად, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტია ძე და რაც შეიძლება დიდხანს უნდა მიიღოს მოზარდმა, რადგანაც საშენი მასალა არის ჩვენი შვილებისთვის და მნიშვნელოვანია იმისთვისაც, რომ D ვიტამინის საკმარისი რაოდენობა ქონდეთ და ასე შემდეგ. მე არ მიყვარდა ძე და სულ ძალით მას მედვენ და მე ხალხს მასხავ. და ძის ხარისხსაც.